მოსალოდნელია თუ არა ისევრუს სული ემბარგოს შეფასებებს უმრავლესობისა და უმცირესობის წევრებიც აკეთებენ მათ მოსაზრებებს ანანწერეთელი გაგვასნობს პირდაპირ ეთერში ანანგისმენთ. დიახ, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს ლევან დავითაშვილმა. ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ რუსული ბაზარი არის ისედაც მაღალი რისკების შემცველი. ამ საკითხთან დაკავშირებით თავის დროზე გაფრთხილებული იყვნენ სხვადასხვა ღვინის კომპანიების წარმომადგენლები. როგორც ცნობილი არის, ღვინის მაღალიზე გეტყვით, რომ დაახლოებით საქართველოში წარმოებული ქართული ღვინის 60% ამ ისთვის შედის რუსულ ბაზარზე. იმ შემთხვევაში, თუ რეალური გახდება საუბრები რუსეთის მხრიდან ეკონომიკური ემბარგოს დაწესებაზე, მოხდება მხოლოდ 10-15% ქართული ღვინის სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნება უშუალოდ ქართულ ბაზარზე და აუცილებელი იქნება, რომ დანარჩენი ნაწილი გადანაწილდეს სხვა ბაზრებზე. რაც შეეხება სხვა ბაზრებს, როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, ყველაზე რეალური, რომ ასეთ შემთხვევაში ქართული ღვინო გავიდეს, არის ჩინეთის და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრები. ეს არის ბაზარი, სადაც შეიძლება მოხდეს სადაც არის გარკვეული რისკები, ამიტომ წარმოებით ყოველთვის აფრთხილებით, რომ ამას უნდა შევხედოთ ჩვენ ფრთხილად, ისე რომ ერთის მხრივ მივიღოთ ის სარგებელი, რომელიც ამ ბაზარს შეუძლია რომ მოქცეს, მაგრამ მეორეს მხრივ ყოველთვის ჰქონდეს რისკების მენეჯმენტი. სააგენტო მუშაობს ჩინეთის მიმართულებაზე, ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებაზე, იმ ქვეყნების მიმართულებით, სადაც შეიძლება რომ მნიშვნელოვანი საექსპორტო გაყიდვები მივიღოთ შედარებით მოკლევადიან პერსპექტივაში. არის თუ არა მოსალოდნელი ემბარგო რუსული მხრიდან? ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ჩვენ ვესაუბრეთ საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის წარმომადგენლებს. როგორც უმცირესობაში აცხადებენ, მართველი გუნდი ცდილობს, რომ არ გააღიზიანოს რუსეთის ხელისუფლება, თუმცა როგორც მათ აღნიშნეს, ვლადიმერ პუტინს აქვს ამ მიმართულებით საკუთარი გეგმა. რაც შეეხება უმრავლესობას, უმრავლესობაში ამბობენ, რომ რუსეთთან ურთიერთობის შენარჩუნების გზით საქართველოს ხელისუფლება ცდილობს მიიღოს ეკონომიკური სარგებელი ამ ურთიერთობისგან. ამ პროცესში, როდესაც ევროკავშირი, ამერიკა, მთელი პროგრესული სოფლიო უერთდება ემბარგოს რუსეთის წინააღმდეგ, მაგრამ საქართველო არ უერთდება ამ ემბარგოს, სამწუხაროდ არ არის გამორიცხული, რომ კრემლმა მაინც გადადგას ნაბიჯი. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ თითქოს რუსეთი არ გააღიზიანოს, მაგრამ რუსეთს თავისი დღესასწრებია. საქართველოს ხელისუფლების გონივრულობისა, წინდახედულობის მანიშნებელია ის, რომ ცდილობს ჩვენი ეკონომიკური გუნდი, მთელი მთავრობა და პრემიერ-მინისტრი, რომ ისე დააბალანსოს ვითარება, რომ ჩვენი საგარეო ვექტორი იყოს ხელშეუხებელი და ამავე დროს ეკონომიკური ურთიერთობები დაალაგდეს ყველგან, სადაც კი ამ შესაძლებლობა იქნება. და ჩვენ დავალოდოთ მოვლენების განვითარებას, თავრობა ამისთვის ყველაფერს აკეთებს, რომ ეკონომიკური კუთხით საქართველოს კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები გაუჩნდეს. ემბარგოსთან დაკავშირებით ასთა სხვადასხვაობა არის ეკონომიკური მიმართულებით მომუშავე ექსპერტებში. როგორც ექსპერტების ნაწილი აცხადებს, რუსეთს ამ დროისთვის აქვს საკმაოდ რთული პერიოდი უკრაინასთან მიმართებაში, ამიტომ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებს არ აქვთ დრო იმისთვის, რომ მათ იფიქრონ საქართველოს წინააღმდეგ ემბარგოს დაწესებაზე. რაც შეეხება ეკონომიკური ექსპერტების სხვა ნაწილს, მათი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ რუსეთი გამომდინარე იქიდან, რომ არის არაპროგნოზირებადი ქვეყანა, შეიძლება რომ დამატებითი პრობლემები შეუქმნას საქართველოს. უკრაინასთან დაკავშირებული და მისთვის ეს შემოტრო არ წარმოადგენს ზედაზედ მთავარ საკითხს. ერთხელ გამოუცხადა და შედეგი ვერ მიიღო და აზრიერა. ასე მე რაღაც ხაზგასმით ვამბობ, რომ რუსეთისგან ემბარგოს ამ წუთში არ მიუხვდება, იმისა რაც ამბობენ ზოგიერთი რუსი დეპუტატი ჟირინოვსკის პარტიიდან, სხვა პარტიიდან, ამ აბსოლუტურად გამოურიცხავ, ამ წუთას რუსეთმა კიდე სხვა მხარეს დაძაბოს ურთიერთობა. რუსეთში უკვე ინიცირებულია თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შეზღუდვის ინიციატივა. ამის შემდეგი ნაბიჯი, ან პირდაპირ ემბარგოს მოლოდინიც რეალურად არ არის, არ იქნება სიახლე ჩვენთვის. არაპროგნოზირებადი ქვეყანა, სადაც ნებისმიერი მიზეზით, ნებისმიერი საბაბით შეიძლება გაამართონ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. მე შეგახსენეთ, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს ჟურნალისტებთან საუბრისას რუსული მხრიდან ემბარგოს დაწესება არ გამორიცხა. ალბათ ანა ეს ანაწერეთელი იყო.